ეხლა ვნახოთ თუ როგორ შეიძლება PayPal-ის ღივაკის შექმნა და მისი განთავსება ვებ გვერდზე. Კერძოდ, მიზანი რა არის? Დაუშვათ გვაქვს ესეთი ვებ გვერდი, მარტივი ვებ გვერდი განვიხილოთ. Მარტივი შემთხვევა. Კერძოდ, ეს არის online მაღაზიის ვებ გვერდი, რომლიდანაც გვინდა რაღაც პროდუქციის გაყიდვა. Ამ შემთხვევაში ეს არის ხელნაკეთი ჩანთების online მაღაზია. Კიდევ იმეორებ, ვიხილავთ ძალიან მარტივ შემთხვევას, ეს არ არის რაღაც სპეციალიზებულ პლატფორმაზე შექმნილი online მაღაზია, ეს არის უბრალოდ ხელით შექმნილი ერთი ვებ გვერდი, რომელზეც არის განთავსებული რამდენიმე სახის ხელნაკეთი ჩანთა, რომელთა გაყიდვა გვინდა ამ ვებ გვერდიდან. Და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ აქედან რაღაც პროდუქციას ვყიდით, გვინდა რომ ვინც შეიძლება იმ პროდუქციას მე რაღაც თანხა გადაგვიხადოს. Amistuis arseus svadasva sašvaleba, vat sheileba romelime banks velaparakot amis taobaze is moqtsem spetsialur ragats aplikatsias, romelsats chavashenet dam webwerchi da ase shemde. Da ert-erti zalyan martivi sašvaleba amisi ari PayPal. Kezo tu chven gvaqs PayPal-is angarishi, romelits aris mibmuli chven ჩვეულებრივ პლასტიკურ ბარათზე და კერძოდ უნდა ქონდეს PayPal-ის ბიზნეს ანგარიში, რაც ასევე ძალიან მარტივია. სრულიად უფასოა ბიზნეს ანგარიშის გახსნა PayPal-ზე. აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია PayPal-ზე შევქმნათ რაღაც ღილაკი, რომლის საშუალებითაც მომხმარებელი მყიდველი შეძლებს შეძენილი პროდუქციის თანხის გადახდას, ონლაინ თანხის გადახდას, გადარიცხვას ჩვენ ანგარიშზე. ნახოთ როგორ შეიძლება ახლა ამის გაკეთება. გადავიდეთ ამისათვის PayPal-ის გვერდზე, შევიდეთ ჩვენ ანგარიში. კიდევ ვიმეორებ, ამისთვის საჭიროა რომ გქონდეს ბიზნეს ანგარიში, აი ეს არის ერთ-ერთი ნიმუში ამისი ბიზნეს ანგარიშის. და აქ მენიუდან შევარჩიოთ tools და all tools. აქ არის სხვადასხვა აპლიკაციები და რესურსები, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ PayPal-ის სარგებლობის დროს. და აი ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ერთ-ერთი სექცია აქედან, ეს არის PayPal-ის ინტეგრაცია. აი პირდაპირ შეგვიძლია აქაც მოუძებნოთ ჩვენით, მაგრამ უფრო მარტივია აი პირდაპირ დავაჭიროთ აქ integrate PayPal, ან PayPal-ის ინტეგრირება ამ ღილაკს და აი აქ გამოგვიდა SIAS სხვადასხვა აპლიკაციების, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენ სხვადასხვა ადგილას. კერძოდ ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება PayPal-ის ღილაკები. და ამიტომ ვირჩევთ აი ამ აპლიკაციას PayPal-ის ღილაკები. ზუსტად აქედან იქმნება PayPal-ის ღილაკი, რომელსაც ჩავაშენებ ჩვენ online მაღაზიის ვებ გვერდზე. ვირჩევთ ამას. და არის სხვადასხვა ვარიანტი PayPal-ის ღილაკების, სხვადასხვა ვარიანტი. თითოეული მათგანი საკმაოდ საინტერესოა, მაგრამ აი ამ შემთხვევაში შევარჩიოთ ერთ-ერთი შედარებით ახალი ოფცია, რომელიც ადრე არ იყო და ბოლო ხანებში შეიქმნა PayPal-ზე, ეს არის smart ღილაკი, smart buttons.
ხო, ესე იგი ამ smart buttons თუ წავიკითხავთ თანხლებ ტექსტს აქ წერია ასეთი რამ, რომ მათი საშუალებით, აი smart ღილაკების საშუალებით შესაძლებელია ყიდველმა გადაიხადოს არა მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მას აქვს PayPal-ის ანგარიში, არამედ ნებისმიერი ძირითადი საკრედიტო ან სადებიტო ბარათით. ესე იგი ამ შემთხვევაში იგულისხმება, რომ ჩვენ გვაქვს PayPal-ის ანგარიში ვქმნით ამ ღილაკს, რომელსაც ჩავაშენებთ ჩვენ ვებგვერდზე, ხოლო მომხმარებელს შეიძლება არ ჰქონდეს PayPal-ის ანგარიში, მაგრამ მას ჰქონდეს ჩვეულებრივი საბანკო რაღაც ბარათი, საკრედიტო ან სადებიტო ბარათი და მას მაინც შეიძლება რომ გადაგვიხადოს ის თანხა, რომელსაც ჩვენ მიუთითებთ. აი ხო ავარჩიოთ ეს ილაკი და შემდეგ შევავსოთ შესაბამისი ველები. Smart გადახდის ღილაკის შექმნის დროს არსებობს სხვადასხვა ოფცია, ესე იგი სხვადასხვა ვარიანტი ამ ღილაკის. ერთი ვარიანტი არის ფიქსირებული ფასის შესაბამისი ღილაკი. შემდეგ არის სია, საიდანაც მომხმარებელს შეუძლია შეარჩიოს სხვადასხვა პროდუქცია და ცვალებადი ფასის, როდესაც მომხმარებელს შეყავს ხელი თანხა. ამ შემთხვევაში ჩვენ შევარჩიოთ აი ეს სია, ჩამოშლადი სია, რომლიდანაც შეიძლება მომხმარებელს შეარჩიოს შესაბამისი პროდუქცია, მისთვის სასურველი პროდუქცია. პირველი რაც უნდა შევავსოთ ეს ველი არის ესე იგი აღწერა პროდუქციის. ჩვენ შემთხვევაში თუ გავიხსენებთ, ესე იგი ჩვენ გვაქვს აქ ხელნაკეთი ჩანთები, ამიტომ პირდაპირ აქ შეგვიძლია ამ პროდუქციის აღწერაში ჩავწეროთ აი ეს დასახელება, ეს არის ხელნაკეთი ჩანთები. აქ არის ერთი ველი, ეს არის გადატანის ან მიტანის მიღებულება. ამ შემთხვევაში ამას დავტოვებთ 0-ად, 0-ის ტონი იყოს და გავაგრძელებთ სხვა ველების შევსებას. კერძოდ რა სახის პროდუქცია გვაქვს? ახლა რო შევხედოთ, გავიხსენოთ ჩვენ. ამ ჩვენ ვებგვერდზე ერთი არის ხელით მოხატული ჩანთა. მაგალითად, ესე იგი ჩვენ აქ ჩავწეროთ ხელით მოხატული, ხელით მოხატული და მას უნდა მივწეროთ მისი ფასი. ფასი არის ამ შემთხვევაში $10. ესე იგი ფასი არის 10. შემდეგ დავამატოთ კიდევ ერთი ოფცია, ეს არის შემდეგი პროდუქცია, რაც გვაქვს, ეს არის ნაქსოვი ჩანთა. აქ შეგვიძლია დავწეროთ უბრალოდ ნაქსოვი და ასევე მისი მიუთითოთ მისი ფასი. მისი ფასი არის $13. შემდეგ არის ტყავის ავის ჩანთის ფასი არის $17. ზოგი აქ ჩაუწერთ 17-ს და არის ასევე კიდე ერთი ოფცია, ეს არის ნაჭრის ჩანთა. ნაჭრის რომლის ფასი არის $8. დაუშვათ. თუ ჩვენ დავუშვათ, გადავიფიქრეთ და რომელიღაც ოფცია აღარ გვინდა რო იყოს, შეგვიძლია აქ პირდაპირ წავშალოთ, აი ეს არის წაშლის ღილაკი. და კიდევ არის ერთი საინტერესო ოფცია, ეს არის რაოდენობის სელექტორი, ანუ მომხმარებელს შეიძლება აირჩიოს რაოდენობა, თუ რა რაოდენობის პროდუქცია უნდა შეიძინოს მას. ესეც დავამატოთ. ამ შემთხვევაში აი აქ ჩდება ერთი ველი,
რომელშიც უნდა მიუთითო თუ რა შეიძლება იყოს ის მაქსიმალური რაოდენობა, რომელიც მყიდველმა შეიძლება მიუთითოს. Მაგალითად, მყიდველმა შეიძლება ჩვენ, რა თქმა უნდა, შეზღუდული რაოდენობა ჰქონდეს ამ პროდუქციის და თქვა მყიდველმა, რომ მოინდომოს თქვა 100 ცალის ყიდვა, ეს არ გვინდოდეს და ამიტომ რაღაცნაირად უნდა შევზღუდოთ. Თქვა შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ ერთ მყიდველს შეძლოს მხოლოდ 3 პროდუქტის 3 ცალის მითითება შეძენა. Შემდეგ არის ასეთი ოფცია, საიდანაც შეგვიძლია შევარჩიოთ თუ როგორი შეიძლება იყოს ამ ღივაკის ვიზუალური მხარე. აი აქ მარჯვენა მხარეს ჩანს დაახლოებით როგორი იქნება ეს ღივაკი, რომელსაც ჩვენ ვებგვერდზე განვათავსებთ. შეიძლება ესე იგი განლაგება იყოს ვერტიკალური, აი როგორც აქ არის. აქ არის ორი ღივაკი სინამდვილეში, ერთი არის, როცა მომხმარებელს უნდა PayPal-ით გადახდა, მეორე არის, როდესაც უნდა ბარათით გადახდა. Შეიძლება იყოს ესეთი განლაგება, შეიძლება იყოს ვერტიკალური ან ჰორიზონტალური განლაგება. ამ შემთხვევაში მეორე ღივაკი არ ჩანს, ეს არის მობილური ვერსია. ასევე შეიძლება ვნახოთ თუ როგორი იქნება კომპიუტერზე. ამ შემთხვევაში დავტოვოთ ეს ვერტიკალური განლაგება. Როგორი ზომა კონდეს, ესეც შეგვიძლია, უბრალოდ როგორი ფორმა კონდეს ამ ღილაკს. ფერი შეგვიძლია შევარჩიოთ და რა ტექსტი ეწეროს ამ ღილაკს. თქვა შეიძლება ეწეროს PayPal-ის PayPal ტექსტი ან buy now, ანუ იყიდეთ ახლა ეს ტექსტი. აი ესეთი იქნება ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც მიუთითეთ იმის მიხედვით ამ ღივაკის ვიზუალური მხარე. შეიძლება ითქვას, რომ ღივაკი მზად არის და ახლა შეგვიძლია ეს ღივაკი ჩავაშენოთ ჩვენ ვებგვერდზე. და როგორ უნდა ჩავაშენოთ? PayPal-ი აგენერირებს სპეციალურ კოდს, რომელიც ჩვენ გვერდზე შეგვიძლია HTML ამ ჩვენი ვებგვერდის HTML-ში ჩავაშენოთ. აი ეს არის ღილაკი, რომლითაც ხდება იმ კოდის კოპირება. და თუ ამას დავაჭერთ, ის კოდი იქნება კოპირებული კლიპბორდში. შეგვიძლია გადავიდეთ ამის შემდეგ ჩვენ ვებგვერდზე და ვებგვერდი გამოვიტანოთ არა სტანდარტული დაწერის ხედის რეჟიმში, მისი რედაქტირება მოახდინოთ არა დაწერის ხედის რეჟიმში, არამედ HTML-ის რედაქტირების რეჟიმში. ანუ გადავიდეთ HTML ხედში და ავირჩიოთ ეს. აი ეს არის ამ ჩვენი ვებგვერდის HTML-ი, რომელიც დაგენერირდა, როცა ჩვენ შევქმენით ეს ვებგვერდი. და აი აქ ბოლოში გადავალთ და Ctrl V-ი, უბრალოდ ჩავსვავთ აი იმ კოდს, რომელიც წამოვიღეთ აი აქედან, PayPal-იდან, როდესაც დავაჭირეთ copy code აი ამ ღილაკს. ამ დროს მოხდა იმ კოდის კოპირება და აი ეს ახლა აქ ჩავსვით ამ ჩვენი ვებგვერდის ბოლოში. ახლა ნახოთ როგორ გამოიყურება ეს ვებგვერდი. შეგვიძლია განვაახლოთ და შევხედოთ. აი ეს არის ჩვენი ვებგვერდი ამ შემთხვევაში. ესე იგი ის ნაწილი, რომელიც იყო თავიდან შექმნილი, სადაც არის სურათები ამ ჩანთების და ქვემოთ უწერია ამ ჩანთებს თავის დასახელება და ასევე ფასები. და აი ქვემოთ რაც ჩავსვით ის კოდი, იმ კოდმა დააგენერირა ესეთი ღივაკი. ახლა თუ მომხმარებელი შევა ამ ვებგვერდზე,
დაუშვათ შევიდა მომხმარებელი ვებგვერდზე და ნახა ეს პროდუქცია და დაუშვათ მოეწონა რომელიღაც მათგანი და მოინდომა მისი შეძენა. ეს არის დაუშვათ ნაქსოვი ჩანთ. Აი ეს არის ჩამოშლადი მენიუ, საიდანაც ირჩევს აი ამ ნაქსოვს. Da, se vede că ulea miutitos raudenova, da, ușa tu ulițali unde ai rido, serti taustu, serti unde ar fi mesaciucos, se vede miutita turom lisridua unde ar fi raudenovis. Da, mișem de gai ceps ca dahtis metod, ce îți leva gada i hados. PayPalit, se vede tu mastitonaps, PayPalis angari și gahsnili, an se vede gada i hados, s-a debito, an s-a credito barat, se vede da, ci o să. Relax, s-a debito, am s-a credito parat. Riz șemdegat, scamoc de baeseti velebi, romlebi, sunda și au sos, se iac. Am vel și miutitos paratis numeri, misi mocme de vizuada, usaptoe viz codi, samnișna codi. Aseve și udlia și arci o să credam cuehana. Saheli, guari, misamarti, da, se șemdeg da bolos da agiros pay now am relax. Echla mero da agiri ak es velebi gamicitla, imto auțilebelia am savaldebulo velebi shevseba da, tu am veleb shevavseb da da agir șemdeg pay now-s, mohteba gadahta im tanhis romelits საჭიროა აი ამ შემთხვევაში, როდესაც შევარჩიე ნაქსოვი ჩანთა და თანაც ორი ცალი. აი ასეთი მარტივია ონლაინ მაღაზიის შექმნა. თუნდაც მარტივი ერთგვერდიანი მაღაზიის შექმნა შეიძლება იყოს სულ რამდენიმე პროდუქტი ამ ვებგვერდზე განთავსებული. Da, ასევე მას კონდეს აი გადახდების სისტემა შიგვე ჩაშენებული. Ამისთვის არ არის საჭირო რაღაც დამატებით საკმაოდ რთული კომპლექსური მრავალფუნქციური პლატფორმების გამოყენება. თუმცა იმ პლატფორმებს აქვს თავისი უპირატესობა დამატებითი ფუნქციები, რომლებიც საკმაოდ სასარგებლოა.